ვაშინგტონის შუაგულში დგას ერთ-ერთი ყველაზე დაცული შენობა მსოფლიოში, თეთრი სახლი. მაგრამ რამდენად მკაცრია მისი უსაფრთხოება სინამდვილეში? დავიწყოთ მიწისქვეშა საიდუმლო ბუნკერებიდან, სახურავზე განლაგებული სნაიპერებით, თანამედროვე სათვალთვალო სისტემებით და ისეთი თავდაცვითი საშუალებებით, რომელთა შესახებაც უმეტესობას წარმოდგენაც არ აქვს. გავიგოთ, რა უსაფრთხოების ზომები იცავს შეერთებული შტატების პრეზიდენტის რეზიდენციას. მაგრამ სანამ განხილვას დავიწყებთ, ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან. მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ეს ჩვენთვის როგორც კონტენტის შემქმნელებისთვის ძალიან დიდი დახმარება. ასე რომ, დავიწყოთ. ინფრაწითელი სენსორები დილით თეთრი სახლის გარშემო თითქოს მხოლოდ ხეები ჩანს. მაგრამ როცა ღამე დგება, კულისებს მიღმა სულ სხვა ამბები ხდება. სცენები, რომლებიც საზოგადოებისთვის უხილავია. კამერებისა და ჯავშანჟილეტიანი დაცვის თანამშრომლების გარდა, თეთრი სახლის უსაფრთხოების ქსელი სხვადასხვა თანამედროვე სენსორს იყენებს. ისინი შექმნილია იმისთვის, რომ შენიშნონ ნებისმიერი საეჭვო მოძრაობა კომპლექსის შიგნით და მის გარშემო. მათი მიზანია, რომ ნებისმიერი შესაძლო საფრთხე ადვილად იქნეს აღმოჩენილი მანამ, სანამ ის უშუალოდ შენობას მიუახლოვდება. თეთრი სახლისა და შეერთებული შტატების საიდუმლო სამსახურის უსაფრთხოების ანგარიშების მიხედვით, მისი დაცვის ნაწილი არის ისეთი ტექნოლოგიების გამოყენება, რომლებიც ნებისმიერ დროს ფართო ტერიტორიების მონიტორინგს უზრუნველყოფენ. ამიტომ, უბრალოდ სიბნელეში ან მცენარეების უკან დამალვა საკმარისი არ არის, რომ თავი აარიდო უსაფრთხოების სამეთვალყურეო სისტემებს. მთელი ტერიტორია დაცულია ერთმანეთთან დაკავშირებული სენსორებით, სათვალთვალო მოწყობილობებითა და განგაში სისტემებით, რომლებიც მუდმივად აკვირდებიან გარემოს. თუ რაიმე უჩვეულო მოძრაობას დააფიქსირებენ, უსაფრთხოების პერსონალი შეიძლება რამდენიმე წამში გაფრთხილდეს. მიუხედავად იმისა, რომ სასაცილო ჟღერს, ყველა განგაში ადამიანის გამო არ ხდება. არის შემთხვევები, როდესაც ჩიტები, ციხვები ან სხვა პატარა ცხოველები იცვევენ უსაფრთხოების თანამშრომლების მოულოდნელ განგაშს. მაგრამ მათთვის უკეთესია, რომ თითოეულ სიგნალს ყურადღებით მოეკიდონ, ვიდრე უგულებელყონ შესაძლო საფრთხე. ადამიანისა და თანამედროვე ტექნოლოგიების კომბინაციის წყალობით, თეთრი სახლი რჩება ერთ-ერთ ყველაზე დაცულ შენობად მთელ მსოფლიოში. ზედაპირიდან ჰაერში გასაშვები რაკეტები. თეთრი სახლი არა მხოლოდ მიწას აკონტროლებს, არამედ მის ზემოთ არსებულ ცასაც, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მკაცრ უსაფრთხოების ზონად ითვლება შეერთებულ შტატებში. თეთრი სახლის მნიშვნელობიდან გამომდინარე, როგორც ამერიკის პრეზიდენტის რეზიდენცია და ოფიციალური ოფისი, უსაფრთხოების სამსახურები მკაცრად აკონტროლებენ ვაშინგტონის დის გარშემო არსებულ საჰაერო სივრცეს. პილოტებს სპეციალური რეგულაციების და განსაზღვრული მარშრუტების დაცვა უწევთ, რათა არ შევიდნენ შეზღუდულ საჰაერო სივრცეში. თუ რომელიმე საჰაერო ხომალდი დაარღვევს ამ წესებს, ის მაშინვე ფიქსირდება რადარით და სხვა სადამკვირვებლო სისტემებით. როგორც წესი, საჰაერო მოძრაობის კონტროლიორები და უსაფრთხოების სამსახურები ცდილობენ დაუკავშირდნენ მას, რათა გაარღვიონ სიტუაცია. თუ პილოტი არ უპასუხებს ან გააგრძელებს აკრძალულ ზონაში გადაადგილებას, სამხედროები შეიძლება უფრო სერიოზულ ზომებს მიმართონ. წარსულში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რამდენჯერმე გაუშვა გამანადგურებელი თვითმფრინავები, რათა შეეჩერებინა და გაეყვანა იმ თვითმფრინავები, რომლებიც შემთხვევით ან განზრახ შევიდნენ აკრძალულ საჰაერო სივრცეში. მთავრობა არასაჯაროებს თეთრი სახლის გარშემო არსებული ყველა თავდაცვის ზუსტ დეტალებს. თუმცა ოფიციალურმა პირებმა დაადასტურეს, რომ მზად არის საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობები რეგიონში, რათა დაიცვან დედაქალაქი ჰაერიდან მომდინარე საფრთხეებისგან. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, სანამ პოტენციური საფრთხე თეთრ სახლთან მიახლოვდება, დიდი ალბათობით ეს უკვე იციან სენსორებმა, რადარებმა და თავდაცვის ქსელმა, რომლებიც საჰაერო თავდაცვას აკონტროლებენ. დრონებისგან დაცვის ტექნოლოგია. 2015 წლის დასაწყისში ხელისუფლება დაუცებული დარჩა, როცა თეთრი სახლის შიგნით პატარა დრონი ჩამოვარდა. განთიადის წვდიათში საიდუმლო სამსახურის ოფიცრები თეთრი სახლის ეზოს ჩხეგბნენ, მას შემდეგ რაც ეს დრონი სამხრეთ გაზონზე ხეს შეეჯახა დინის 3 საათზე შეერთებული შტატების ხელისუფლების ცნობით. დრონი მაშინვე ვერ ამოიცნეს, როცა ის საჰაერო სივრცეშიო. ამან უსაფრთხოების მხრივ დიდი კანგაში გამოიწვია. მიუხედავად იმისა, რომ დადასტურდა, დრონის მფლობელი არც ტერორისტი იყო და არც კრიმინალი, ინციდენტი მნიშვნელოვანი გაფრთხილება გახდა. მანაჩვენა, რომ მიუხედავად იმისა, რომ თვითმფრინავებსა და ვერტმფრენებზე მკაცრი კონტროლია, არსებობს ახალი ტიპის საფრთხე, რომლისთვისაც მზად უნდა ვიყოთ. მას შემდეგ თეთრი სახლისა და სხვა მნიშვნელოვანი სამთავრობო ობიექტების ანტიდრონული შესაძლებლობები მნიშვნელოვნად შეიცვალა. დღეს უსაფრთხოების სააგენტოები იყენებენ უფრო განვითარებულ რადარებს, რადიო სიხშირის დეტექტორებს და სხვა ტექნოლოგიებს, რომლებიც სწრაფად ამოიცნობენ დრონებს, მანამ სანამ ისინი შეზღუდულ საჰაერო სივრცეს მიუახლოვდებიან. არსებობს სპეციალური დანაყოფებიც, რომლებიც უპილოტო საფრენი აპარატების მონიტორინგზე არიან ორიენტირებულნი.
იმ დროს, როცა პატარა დროს შეუძლია კამერის, სათოთვალო აღჭურვილობის ან სხვა მოწყობილობის ტარება, ის თეთრი სახლის თანამედროვე უსაფრთხოების მნიშვნელოვანი ნაწილი გახდა. თეთრი სახლის გარშემო სხვადასხვა ლითონისა და ბეტონის ბარიერები განთავსებულია მთავარ შესასვლელებსა და გზებზე. მიუხედავად იმისა, რომ ისინი თითქოს ჩვეულებრივი დიზაინის ნაწილი ჩანს, ისინი კომპლექსის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან თავდაცვას წარმოადგენენ. ეს ბარიერები შექმნილია იმისთვის, რომ შეაჩერონ მანქანები, რომლებიც შეიძლება თავდასხმებისთვის იქნას გამოყენებული. მაღალ სიჩქარეზე, თუნდაც ჩვეულებრივი მანქანა ან სათვირთო შეიძლება საშიში იარავი გახდეს. ამიტომ მრავალი საკონტროლო პუნქტი და დამცავი ბარიერი აშენდა. იმის უზრუნველსაყოფად, რომ არც ერთი სატრანსპორტო საშუალება ვერ მიუახლოვდეს უშუალოდ შენობას. წლების განმავლობაში თეთრი სახლის გარშემო უსაფრთხოება კიდევ უფრო გამკაცრდა. გაფარფოვდა შეზღუდული ზონები, როგორც სატრანსპორტო საშუალებებისთვის, ასევე ფეხით მოსიარულეთათვის, რათა საზოგადოებასა და მთავრობას შორის დამატებითი დისტანცია შეექმნათ. შესაძლოა, ისინი ისეთივე წყალშისაცემი არ არიან, როგორც რაკეტების სისტემები ან მაღალტექნოლოგიური სენსორები, მაგრამ ისინი ყოველდღიურად უხმოდ იცავენ ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ უსაფრთხოების საფრთხესთან ბრძოლაში. საკვების დამგემოვნებლები. პრეზიდენტის უსაფრთხოების პროტოკოლების შესახებ ანგარიშების მიხედვით, შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის განკუთვნილი საკვები მკაცრ შემოწმებას გადის. საწყისი ინგრედიენტების შერჩევიდან დაწყებული საკვების მომზადებამდე მრავალი პროცესი ტარდება, რათა შემცირდეს ნებისმიერი დაბინძურების ან საბოტაჟის რისკი. კაცრად მოწმდება ის ადამიანებიც, ვისაც პრეზიდენტის სამზარეულოში წვდომა აქვს. შეფმზარეულები და სხვა პერსონალი, რომლებიც საკვების მომზადებაში მონაწილეობენ, გადიან დეტალურ შემოწმებასა და უსაფრთხოების ნებართვებს, სანამ მათ თეთრ სახლში მუშაობის ნებას მისცემენ. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტების მიერ საკვების დამგემოვნებლების გამოყენებაზე ბევრი აზრი არსებობს, მთავრობა ძალიან ცოტა ოფიციალურ ინფორმაციას ავრცელებს. ზუსტად რა მეთოდებს იყენებენ ისინი? გაცნათელია არის ის, რომ საკვების უსაფრთხოება პრეზიდენტის უსაფრთხოების უმაღლეს პრიორიტეტებში შედის. ადგილს, სადაც ყოველი დეტალი მნიშვნელოვანია. თუნდაც უბრალო საკვები განიხილება როგორც უფრო ფართო დაცვის სისტემის ნაწილი, რომელიც ამერიკის ყველაზე ძლიერ თანამდებობას იცავს. შემოწმების პროცესი. თეთრი სახლის ვიზიტორთა ოფისისა და შეერთებული შტატების საიდუმლო სამსახურის წესების მიხედვით, ვიზიტის მსურველებმა რამდენიმე კვირით ადრე უნდა წარადგინონ მოთხოვნა დაგეგმილ ტურზე. ადრეული რეგისტრაცია უზრუნველყოფს საკმარის დროს საჭირო უსაფრთხოების შემოწმებისთვის. სანამ ვიზიტს დაამტკიცებენ, ხელისუფლება ამოწმებს ვიზიტორების ინფორმაციას, რათა დარწმუნდნენ, რომ მათი დაშვება უსაფრთხოა ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან შენობაში. აი რატო არის პროცესი უფრო მკაცრი, ვიდრე ჩვეულებრივ ტურისტულ ატრაქციონებზე. როდესაც ვიზიტი დამტკიცდება, ეს მაინც არ ნიშნავს, რომ თეთრი სახლის მთელი შენობა ღიაა საზოგადოებისთვის სანახავად. სტუმრებს მხოლოდ შეზღუდულ ადგილებში შეუძლიათ შესვლა. მაშინ, როცა შენობის მრავალი ნაწილი კვლავ დახურული რჩება. უსაფრთხოების და მთავრობის ოპერაციების მიზეზების გამო არსებობს ასევე მკაცრი სია აკრძალული ნივთების, რომელთა შეტანაც შენობაში არ შეიძლება. აქ შედის იარაღი, საშიში მოწყობილობები და სხვა ნივთები, რომლებიც შეიძლება საფრთხეს უქმნიდეს სტუმრებს და მთავრობის ოფიციალურ პირებს. ტურისტების უმეტესობისთვის ეს უბრალოდ გიდის მიერ ჩატარებული ტურია, მაგრამ თითოეული ვიზიტის უკან დგას ფართო შემოწმებისა და కోორდინაციის პროცესი, რომლის მიზანიც თეთრი სახლის უსაფრთხოების უზრუნველყოფაა. მიუხედავად იმისა, რომ ის კვლავ ღიაა საზოგადოებისთვის, ტყვია დაუმტარი ფანჯრები. თეთრ სახლში აზზე მეტი ფანჯარაა და ბევრი მათგანი პრეზიდენტისა და მისი თანამშრომლების მიერ ყოველდღიურად გამოყენებული ოფისებისა და პირადი სიმტკიცეების ნაწილია. ამიტომ უსაფრთხოების დაგეგმავებისთვის დიდი ხანია მნიშვნელოვანი საკითხია, თუ როგორ დაიცვან შენობა გარედან შესაძლო თავდასხმებისგან. წლების განმავლობაში თეთრი სახლის სხვადასხვა ნაწილში ეტაპობრივად დაამონტაჟეს უფრო გამძლე ბალისტიკურად მდგრადი მინა. ეს სპეციალური მინა შექმნილია იმისთვის, რომ შეამციროს ან ახვეთოს ტყვიისა და სხვა ძლიერი დარტყმების შედეგად გამოწვეული ზიანი. ამ დაცვის მნიშვნელობა განსაკუთრებით გამოიკვეთა რამდენიმე ინციდენტის შემდეგ, როდესაც თეთრი სახლი შორიდან ესროლეს. ამ შემთხვევების მიუხედავად, შენობის მაღალი უსაფრთხოების მახასიათებლებმა დაამტკიცა, რომ მას შეუძლია მნიშვნელოვანი დაცვა უზრუნველყოს. ამავე დროს შენობის შიგნით ბუნებრივი სინათლის შეშვებასაც არ უშლის ხელს. მარტივად რომ თქვათ, ეს ფანჯრები მხოლოდ ხედისთვის არ არის. ისინი ასევე შენობის დაცვის მშვიდი, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილია.
გარდოგები მრავალი 10 წლეულის განმავლობაში შეერთებული შტატების საიდუმლო სამსახური ასევე ეყრდნობოდა სპეციალურად გაძოხთმილ ძაღლებს, რათა დახმარებოდნენ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შენობის დაცვაში. ამ ძაღლთა უმეტესობა ეკუთვნის ჯიშებს, რომლებიც ცნობილია მათი სისწრაფით, სმენის სიმახვილით და მორჩილების უნარით. რთული ბრძანებების შესრულებისას ისინი გადიან ინტენსიურ წვრთნას თავიანთ ჰენდლერებთან ერთად, სანამ ნებას მისცემენ რეალურ ოპერაციაში მონაწილეობას მიიღონ. მათი მოვალეობა მხოლოდ შესაძლო შემოჭრილების დევნით არ შემოიფარგლება. ისინი ასევე გამოიყენებიან საეჭვო პირების ძებნისთვის, უსაფრთხოების პრობლემების მქონე ადგილების შემოწმებისთვის და საგანგებო სიტუაციებზე სწრაფი რეაგირებისას დახმარებისთვის. რამდენჯერმე უკვე დამტკიცდა დაცვის ძაღლების მნიშვნელობა. იმ შემთხვევებში, როდესაც ვინმე ცდილობდა უსაფრთხოების სისტემაში შეღწევას. თეთრი სახლის პერიმეტრზე ისინი ხშირად არიან ერთ-ერთი პირველი, ვინც რეაგირებს, სანამ უსაფრთხოების თანამშრომელთა ჯგუფები ადგილზე მივლენ. მიუხედავად იმისა, რომ ისინი თავიანთ გამსუქტელებთან კეთილგანწყობილები არიან, ყველაფერი იცვლება, როცა რეალური საფრთხე ჩნდება. სისწრაფის, ძალისა და მომზადების კომბინაციის სხალობით ისინი თეთრი სახლის უსაფრთხოების სისტემის ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ ნაწილად რჩებიან. სახურავის უსაფრთხოება თეთრი სახლის დაცვის ნაწილი. სპეციალურად მომზადებული კონტრსნაიპერების გუნდებია, რომლებიც შეერთებული შტატების საიდუმლო სამსახურს ეკუთვნის. მათი მოვალეობაა დააკვირდნენ კომპლექსის გარშემო ტერიტორიას და სწრაფად ამოიცნონ ნებებისმიერი შესაძლო საფრთხე, სანამ ის პრეზიდენტთან ან შენობასთან მიახლოვდება. ზოგჯერ საზოგადოება მათ თეთრი სახლის სახურავზე და კომპლექსის გარშემო სხვა სტრატეგიულ პოზიციებზე ხედავს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ ისინი ჩანს, მათი სამუშაოს დიდი ნაწილი შეუმჩნევლად დაგურვებაა. ამ დანაყოფების წევრთა უმეტესობა გადის მკაცრ მომზადებას. ისინი ვარჯიშობენ სროლაში, მეთალყურეობასა და გადაუდებელ რეაგირებაში. ისინი ასევე რეგულარულად გადიან ვარჯიშებს, რათა მზად იყვნენ სხვადასხვა სიტუაციისთვის, მცირე უსაფრთხოების ინციდენტებიდან სერიოზულ საფრთხეებამდე. ადგილს, სადაც ყოველი წამი მნიშვნელოვანია, სახურავზე მყოფი თანამშრომლები დამატებით უსაფრთხოებას უზრუნველყოფენ და მუდმივად აკვირდებიან თეთრი სახლის გარშემო არსებულ გარემოს. საიდუმლო სამსახური დაარსდა 1865 წელს და სწორედ ეს სააგენტოა მთავარი პასუხისმგებელი პრეზიდენტის, ვიცე-პრეზიდენტის, მათი ოჯახების და სხვა მნიშვნელოვანი მთავრობის ოფიციალური პირების დაცვაზე. მაგრამ მათი სამუშაო ბევრად მეტია ვიდრე ტელევიზორში ჩანს. სანამ პრეზიდენტი ღონისძიებაზე მივა, სეკრეტ სერვისის თანამშრომლები ხშირად წინასწარ მიდიან ადგილზე, ამოწმებენ ლოკაციას, სწავლობენ შესაძლო საფრთხეებს და ამზადებენ საგანგებო გეგმებს, თუ რამე მოულოდნელი მოხდება. როდესაც პრეზიდენტი თეთრ სახლშია, აგენტები სხვადასხვა ადგილას არიან განლაგებულნი კომპლექსის ტერიტორიაზე. ზოგიერთი მათგანი საზოგადოებისთვის ხიმულია, მაგრამ ბევრი მათგანი კულისებს მიღმა მუშაობს, როგორც უსაფრთხოების ფართოქსელის ნაწილი. ისინი მუდმივად ვარჯიშობენ სხვადასხვა საგანგებო სიტუაციისთვის. უსაფრთხოების დარღვევიდან დაწყებული მსხვილ ეროვნულ კრიზისებამდე მათი მიზანია უზრუნველყონ, რომ ნებისმიერ დროს მზად იყვნენ რეაგირებისთვის. როდესაც პრეზიდენტი მოგზაურობს, მზადებაში ასევე მონაწილეობენ სამედიცინო ჯგუფები, საგანგებო აღჭურვილობა და კოორდინაცია ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ყოველი დეტალი წინასწარ იგეგმება, რათა ნებისმიერი რისკი შემცირდეს. ბოლოს და ბოლოს თეთრი სახლი შეიძლება იყოს დაცული თანამედროვე ტექნოლოგიებითა და მტკიცე თავდაცვით. მაგრამ მისი უსაფრთხოების ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი მაინც რჩება ათასობით კაცი და ქალი, რომლებიც დღე და ღამე მუშაობენ, რათა დაიცვან შეერთებული შტატების ყველაზე ძლიერი ოფისი. და თეთრი სახლის ყველაზე დიდი თავდაცვა მხოლოდ ტექნოლოგია ან იარაღი არ არის, რომელიც მას გარს აკრავს, არამედ მუდმივი მზადყოფნა იმ საფრთხეების წინააღმდეგ, რომლებიც ნებისმიერ დროს შეიძლება წარმოიშვას. რადგან შენობა, რომელსაც მსოფლიო ისტორიასა და პოლიტიკაში უზარმაზარი როლი აქვს, უსაფრთხოება არასოდეს სრულდება. და ალბათ სწორედ ამიტომ რჩება თეთრი სახლი ერთ-ერთ ყველაზე დაცულ შენობად მთელ მსოფლიოში.